Democratiul ჩართულობისა და განვითარების ცენტრში ეს შენგახებას მიერწინასაარჩევნოდ პარტიებისათვის შემუშავებული ქცევის წესები განიხილეს. Პრეზიდენტატორების განცხადებით მუნიციპალიტეტებში ამგვარი კონფერენციების ჩატარება არჩევნების პროცესების მშვიდ სამართლიან და კონკურენტულ გარემოში წარმართვას უწყობს ხელს. დღევანდელ შეხვედრას სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დაესწრნენ, რომლებაც ხელისუფლების მხრიდან განხორციელებულ ზეწოლებსა და ხელის შემშლელ ფაქტორებზე ისაუბრეს. Ოპოზიციონერების განცხადებით ხელისუფლებისგან ზეწოლისა და მუქარის ფაქტები წინასაარჩევნოდ უფრო მომატებულია. Მათი ვეთქმით, მმართველი პარტიის მხრიდან ზეწოლის ფაქტები მოსახლეობაზეც ხორციელდება. Აღსანიშნავია, რომ დღევანდელ შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები არ დასწრებიან. Ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას ავსუსტოთ პირველ წყაროდან, თუ რა ვითარება არის წინასაარჩევნო ქვეყანაში. Ეს მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ ანგარიშებს ვაკეთებთ მოხსენებას. Სხვა გარკვეული რეაგირებები მოსდევს. Igio Maskeris a fost ofertarul de საერთაშორისო საზოგადოება მნიშვნელოვანი poziția დაიჭირა. Problema este საერთოა, ყველგან ერთნაირია. Საარჩევნო პროცესში სამწუხაროდ ხელისუფლება იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს. Ერთის მხრივ, მეორის მხრივ კი ძალადობის ელემენტები ცდილობს მოსახლეობაზე მოახდინოს ზემოქმედება, ზეწოლა, რასაც აქ ძალიან გავრცელებული ფაქტი და ყოველ დღე ქართული ოცნება და ჩვენი აქტივისტები არიან აი ამ ზეწოლის და ძალადობის მსხვერპლნი, მათ შორის თქვენ ჟურნალისტებიც რიგ შემთხვევებში.